რუსთაველის თეატრის შენობაში არსებულ ქიმერიონის და ანონას მხატვრობას კულტურის სამინისტრო რესტავრაციას იმავე მეთოდებით უპირებს, როგორც თავის დროზე გელათის სამონასტრო კომპლექსს. საკონსერვაციო სარესტავრაციო სამუშაოებს სათავეში სწორედ რესტავრატორთა ის ჯგუფი ჩაუდგება, ვისი მუშაობის შედეგადაც გელათს და მის უნიკალურ ფრესკებს გამოუსწორებელი ზიანი მიადგა. Практикуд იგივე შეცდომას უშვებთ, რაც დაუშვით უკვე ერთხელ გელათზე. როდესაც შესწავლის სათანადო შესწავლის გარეშე და სხვა პროფესიონალების აზრის გაუთვალისწინებლობის გამო დაგვემართა თავისუფლად შეიძლება ითქვას ამ ხალხო უბედურება. კითხვებია მასალასთან, მასალის თავსებადობასთან, დაზიანებასთან, არის თუ არა დაზიანება, დაზიანების გამოწვევი მიზეზები ამოფრქვილი. კულტურის სამინისტროს პროექტი მწვავედ და კრიტიკულად შეფასდა ჩუბინაშვილის კვლევით ცენტრსა და საერთაშორისო ორგანიზაცია იკომოსშიც. ჩუბინაშვილის ინსტიტუტის დასკვნაში პირდაპირ წერია, რომ პროექტი ნაკლოვანია და იმ მიდგომით, რასაც კულტურის სამინისტრო აპირებს, ქიმერიონის კედლის მხატვრობა უფრო მეტად დაზიანდება. წარმოდგენილი პროექტის უმთავრესი ნაკლი ისაა, რომ ის გულისხმობს დაზიანებული მოხატულობების კონსერვაცია, რესტავრაციას დაზიანების გამომწვევი ფაქტორების აღმოსაფხვრელად. ასეთი მიდგომა გაუმართლებელია. მხატვრობაზე საკონსერვაციო სარესტავრაციო სამუშაოები უნდა დაიწყოს მხოლოდ მას შემდეგ, რაც სრულად აღმოიფხვრება დამაზიანებელი ფაქტორები და კედლები გამოშრება. სხვა შემთხვევაში კონსერვაცია უნაყოფო იქნება, რადგან მხატვრობა მალევე ხელახლა დაზიანდება. მეტიც, კვლავ ნესტიან გარემოში კონსერვაციისას გამოყენებული სარესტავრაციო მასალა მას უარეს ზიანს მიაყენებს. შენიშნებს კულტურის სამინისტრო კატეგორიულად ემიჯნება და მეტიც, საპასუხო განცხადებაში წერს, რომ ამ შეფასებების ავტორები სააგენტოსთან დაპირისპირებული მხარეა, მათი კრიტიკა კი საფუძველს არის მოკლებული. წარმოდგენილი შეფასებების არცერთი ავტორი არ არის დამოუკიდებელი და ნეიტრალური და ყველა მათგანი წარმოადგენს სააგენტოსთან ღია დაპირისპირებაში მყოფ ერთ ჯგუფს. სამწუხაროა, რომ წინამდებარე პროექტის შეფასებაც სწორედ ამ პირთა ჯგუფს დაევალა. რაც შეეხება შეფასებაში მოყვანილ ეგრეთ წოდებულ კრიტიკულ შენიშნებს, მათი უმრავლესობა რიგ შემთხვევაში ატარებს ირონიულ ხასიათს, ხოლო ნაწილი დაფუძნებულია ვარაუდებზე. გვხვდება კომენტარები, რომლებიც საერთოდ მოკლებულია ყოველგვარ ლოგიკას და გარკვეულწილად შეგვიძლია განვიხილოთ პროექტზე მომუშავე ჯგუფის შეურაცხყოფადაც. ხელოვნებათმცოდნეები მოსალოდნელ საშიშროებაზე მიუთითებენ. ფიქრობენ, რომ ისტორია მეორდება და გელათის შემდეგ ახლა განადგურების საფრთხე ქიმერიონის განუმეორებელ მოხატულობას ემუქრება. დამანგრეველ პროცესებს კი თავში ამჯერადაც თეა წულუკიანი უდგას. იგივე ჯგუფი, რომელთა კატასტროფულად არასწორმა მეთოდოლოგიამ გამოიწვია საშინელება გელათის მხატვრობასთან მიმართებაში და მისი შეუქცევადი დაზიანება, ახლა იგივე ჯგუფმა უნდა იმუშაოს ქიმერიონში. როგორც გელათის შემთხვევაში მოხდა, როდესაც რახანძალა აღმარცხნავს და მაინც გაიმარჯვა წულუკიანის, ასე ვთქვათ, ჯგუფმა პირველ ნაწილში, ყოველ შემთხვევაში აქაც უნდა მივიღოთ იგივე კატასტროფა. ანუ ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი. სარესტავრაციო სამუშაოები ჩააბარეს გუნდს ექსპერტებს, რომელთა არაპროფესიონალიზმსაც შეეწირა გელათი და ამაზე თავად UNESCO-მ და არაერთმა ავტორიტეტულმა დასკვნამ გაუსვა ხაზი. ეს ყველაფერი ამ ქვეყანაში ემსახურება სამწუხაროდ რუსეთის ინტერესებს. ქართული კულტურისგან და ისტორიის ნიშანსვეტებისგან დაცალონ ეს ქვეყანა. კულტურის სფეროს წარმომადგენლები სისტემურ პრობლემაზე ლაპარაკობენ და წულუკიანის პოლიტიკას კულტურის სფეროსთვის საგანგაშოდ აფასებენ. აცხადებენ, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაზიანების არაერთი ფაქტი არსებობს. ახლა კი წულუკიანის სამიზნე ცისფერყანწელთა ქიმერიონია, რომელსაც თბილისურ ავანგარდში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა. ბოლო წლებია სისტემურად ზიანდება კულტურული მემკვიდრეობა და ზოგადად კულტურის სფეროში თუ კი რამე იყო მდგრადი პროცესი, ყველაფერი მოშლილია და გაურკვეველი ტენდენციები ვითარდება და ამას აუსრულ ქაოსს აფინანსებს სამინისტრო. სრულიად გაუმჭვირვალე მინისტრი, სრულიად გაუმჭვირვალე და არადემოკრატიულად ხარჯავს დიდ თანხებს, საკუთარ მეგობრებს უნაწილებს ამ დიდ თანხებს.
განხებს და ჩვენ გვრჩება დაზიანებული კულტურული მემკვიდრეობა და კულტურული პროცესი. ჯერჯერობით უცნობია როდის დაიწყება სარესტავრაციო სამუშაოები და რა ბედიელის ქიმერიონის კედლებს, რომელიც არაერთმა გამორჩეულმა მხატვარმა მოხატა. რუსთაველის თეატრში ქიმერიონის ამჟამინდელი მდგომარეობის გადაღების შესაძლებლობა დღეს არ მოგვეცა.